მოკლედ მეგობრებო, დღეს მომაფიქრდა ეგეთი საინტერესო ჩელენჯი, სადაც ვივლე სოლო შოუდაუნში, პროსტა ისე უბრალოდ არც პავერ კუბებს ავიღებ და არც არავის არ მოკლავ. ხოლო ვინც ახალი ბრძანდებით მეგობრებო, არ გამოიწეთ ვიდეო დალაიქეთ და დატოვეთ კომენტარი. ხოლო ვითამაშებ ორ ხელს, ნახოთ რა მოხდება. თუ მეორე ნაწილით გინდა ამ ჩელენჯის გაგრძელება, ეს ვიდეო ავიდეს მეგობრებო 20 ლაიქზე. და ავიდეთ მეგობრებო 500 გამომწერზე. პავერ კუბი არ უნდა ავიღო, პავერ კუბი არ უნდა ავიღო და არავინ არ უნდა მოვკლა. ხო, წრეზე უნდა ვიარო. კი არ უნდა გავჩერდე, უნდა ვიარო წრეზე. მე გაჭირებულმა. არ ვიცი ეგ თემა მე როგორ გამომივა, მაგრამ აუ ეს მე მომდევს. აუ არა, მე მომდევს ჩანდაბას! შენ უბო შენა, აუ ეხლა მე დამსდევს. ნერვი აღარ მაქვს. მიდი რამე წესიერი გამოვიდეს რა. მოკვლის გარეშე შეუძლებელია ერთი რა, რო არ მომკლან არ შეიძლება. ოხ, მაგრამ ეგეთი ხარბები არიან, რავი, აგითხრა. იმენა ერთმანეთის მოკლაზე არიან ორიენტირებული. აი მე აქეთ ამ მხარეს წავალ და იმედია არავინ არ მომკლავს. აბა წავედით. აუ აქეთ კიდე კვამლი ხმარობს ჯანდაბას. ნა ჯერჯერობით ექვსი კაცია დარჩენილი. ძალიან კაი, ძალიან კაი. აუ მე და ეს ნუბი. ასე წავედით, ძალიან ხუთი კაცი, ძალიან კაი. ძალიან კაი, ოთხი. ძალიან კაი. უფრო სამი კაცი და ეგა პერფექტ მუჩაჩო. გონი კარგი, გონი ვასრულებ ამ ჩელენჯს, აუ არ ვიცი. აუ ბე, აი მენა მე გამომეკიდება ეხლა. წრეზე დავდივარ, არაფერს არ ვაკეთებ, ძალიან კაი, სოლო შოუდაუნი. კაი, ერთი დარტყმით გამაქრო. პირველი ეტაპი კარგად ჩაიარა მეგობრებო. კაი, დავრდეთ აბა მეორე ეტაპიც. მოკლედ, აქაც კიდე საინტერესო ვითარება მეგობრებო. ის ესე მე მომდევს? არ ვიცი. აუ ეს კვამლი ხო კიდო შუაზე ვიხევი. მარტო კვამლი მომიშლის ნერვებს. იქეთ პაიპერი, აუ პიზდეც. არა, პოვერ კუბს არ ვიღებ. ვანიშნებ რომ არ მომკლას. კიტმა გადამარჩინა, რაც დიდ მადლობას ვუხდით ჩვენ კიტს. ოპა, ორი კაცია ჩემ გარდა, ძალიან კაი, ძალიან კაი. არ მომკლათ, ილია ვარ, არ მომკლათ. ნუ აწი. ბიჭო, ისე ცოტა რომ ვიმაიმუნ არ შეიძლება. აა? არა, შემომახდა და მიხმარა, რასაც ვი. ნუ კაი. მგონი პერფექტო მუჩაჩოზე წავიდა მეგობრებო, ცვენი სიტუაცია მეგობრებო, ცვენი. მეზარება მონტაჟის მეგობრებო. ეცოდინა რომ ეს ვიდეო უმონტაჟო იქნება. არც პროსტა ეგრე იქნება რა უმონტაჟო. დანარჩენის ნერვი აღარ მაქვს. ასე წავალ ჩემ ძმაო კრუგზე. ოპა, რვა და ო რა ყოფილა. მეგობრებო, როგორც ვიცი, გავიგე რომ Brawl Stars-ზე კინო გამოდის და მართალია? და ერთი ორი ხელი თუ გამომივიდა, ისეც კიდე საქმე. ნუ გაგრას ერთი ორი ხელი გამომივიდა, მაგრამ ნუ მაინც მადლობელი ვარ რა გაგრას. წერაზე უნდა იარო, მაგრამ არავინ არ უნდა მოკვლა. აუ, ეხლა მე მიხმარს. ხო, არ მომკლა, ილია ვარ. დ დ დ დ დ წითელ კუდა, წითელ კუდა, ნუ წითელ კუდა რა, მაგრამ ნუ მაინც. ტყეში მიდი წითელი კუდა და გამოეპარა მგელი. მგელმა უთხრა სად მიდიხარო და ბებიასთან მივდივარო კაპლი ვალიდორი მაქვო წასაღებიო. აკრას და მგელმა გაუშვა და მერე წითელ ქუდა ეუბნება მგელს. უპროსე ბებია ბებიას ისა რატო გაქვო გრძელი და ჟანგიანი კბილებიო? იმიტომ რომ ქოლგეითი არ ქონდაო და დანარჩენ კბილის პასტის ვერ ვიხეხავო. და ასევე გამიგდეს მე გაჭირებულმა სამწუხაროდ. რავი, აბა მომკლეს მე გაჭირებულებმა. ადიოს მუჩაჩოს. მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ ამ ვიდეოს, მართლა იმიტომ რომ საშინელებაა. იმიტომ რომ ჩელენჯის გარეშე მართლა ვერ შევასრულებ. ანუ რთულია რა შესრულება მართლა. იმენა ვინ საიდან გამოხდება ღმერთმა იცის, მაგრამ ეხლა გულის მოსაფხანად იმენა მხეცივით უნდა წავიდე, იმიტომ რომ გული უნდა მოვიფხანო. ამ შემთხვევაში მე ჩემო ძმაო, რით წავიდე ცოტა დრაკონით წავალ. ჩემი დრაკონით. გული მქონია გაჭირებული სასაღები დავიხე. და გავაგრძელოთ რა და მერე ისევ ეუბნება ბებია ისა. დიდი პირი რატო გაქვო რო გააღო კაკრას და ბებიამ უთხრა ერთკილოიანი სასქის ჭამდიო რა კაკრასო და გამედით დამოპირიო ხო ხვდი რა დუჟენია რა დუჟენია ეს იყო და ნუ კაიო რა ბაზარი არ ერი კაპლი კაპლს მაინც ჩაგასხაო და კაპლი ჩაასხა და წითელ კუდაც ჩაიყოლია. ეგეთი იყო ჩვენი რეალური ისტორია და მერე აქ თავის პონტში გადააკეთეს. აბა. მოდი, მოდი ლამაზო, ნუ იგვიან ეს გაჯეტი ბრა სისულელეა და მეტი არაფერი მე თუ მკითხავთ. ო ელ პრიმო ის ო ტიპს 7 აქვს. დრაკონი მინდა, დრაკონი! აუ, მოიცა, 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 მოიცა. მე უნდა. ჩვენი დრაკონი. მოკლედ ეხლა ჩელენჯი კი შევასრულე ორი ხელი, ნუ კაი გამოვიდა, მაგრამ მეტი ნერვი აღარ მაქვს. აუ ეხლა ეს მე მომდევს. რა გინდა რა? აუ ეხლა დამემტავრდა! აუ დრაკონი მოღიე! მოიცა ფეხებზე კიდია ეხლა შური უნდა ვიზიო, ფეხებზე კიდია. ნერვი აღარ მაქვს მეგობრებო, ნერვი აღარ მაქვს. ფუი. ბიჭო, დრაკონს როგორ გაუბედე, ჩანთას უკვე მაღიზიანეს. ნუ კაკრას თავისთავად ძალიან ახლოს დიმეჯსაც არ იღებს და აი დიმეჯი არა გამგაჭირებულს. ნახე იმენა აქ არის 2600 და 1400 რა უბედურებაა რა, როგორ უნდა დაიჭირო ახლა ეს ზომა? რთული დასაჭერია. ტიპი რა ნუბია. ეს რა? შე ბიძა ცუდად ხო არა ხარ? მოდი, მოდი, ლამაზო, ნუ იგვიანე. ახლოს მოდი. უ გაიხარე. ლამაზო. გავიხსნათ ერთმანეთი. მოდი, მოდი, ლამაზო, ნუ იგვიანე. ჩემი შეყვარებული ჯარში მიდის. გაგრძელება აღარ ვიცი, არა ბუჭო, გაგრძელება უნდა მოვიფიქრო, თორე მავიწყდება. რავი და მეგობრებო, შემდეგ ვიდეოსთვის გაგრძელება უეჭველი იქნება ამ სიმღერის ტექსტი. უეჭველი უნდა გავიხსენოთ ჩემო, აუ, ახლა გამიგდებენ თო არა?.